კრებებს განადგურება ემუქრება წყალდიდობებისა და ძლიერი წვიმების შედეგად დაზიანებული ანტიკური ქალაქისა და სხვა კულტურული ძეგლების რესტავრაციისთვის. იტალიის მთავრობამ 2 მილიონი ევრო გამოყო, თუმცა არქიტექტორებისა და პოლიტიკოსების ნაწილი კულტურის სამინისტროს გულგრილობა შეადანაშაულებს. მათი თქმით, აღნიშნული თანხა რესტავრაციისთვის საკმარისი არ არის. მთლიანად დაზიანებულია ქალღმერთ ვენერას ტაძარი, რომელიც ჩვენი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნით თარიღდება. ანტიკური ქალაქების ნანგრევები იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ნუსხაში შესული. პომპეიში ყოველწლიურად 3 მილიონამდე ტურისტი ჩადის. In 2013, the European Union